სატრანსპორტო საერთაშორისო დერეფნის სტატუსის მქონე ქვეყანაში ყველა სტრატეგიული ხიდი თანამედროვე მოთხოვნებს უნდა პასუხობდეს. სწორედ ეს არის მცხეთაში მიმდინარე სამუშაოების ერთ-ერთი მთავარი ამოსავალი. მცხეთათიანეთში ერთდროულად ორი ხიდი შენდება, ორივეს დასრულებას სატრანსპორტო მობილობისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. კიდევ რა მიმდინარე პროექტები აქვს ინფრასტრუქტურის სამინისტროს, ნინი მაისურაძე გვიაბობს. ერთ-ერთ ყველაზე დაატვირთულ საერთაშორისო მნიშვნელობის ავტომაგისტრალზე თბილისის სენაკი ლესელიძის მონაკვეთზე ახალი ხიდის მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობს. 70-იან წლებში აშენებული ძველი არაგვის ხიდის მდგომარეობა გზის სტრატეგიულ დატვირთვას ვეღარ პასუხობს. იმისთვის, რომ სატრანსპორტო დერეფნის ფუნქციონირება შეუფერხებლად გაგრძელდეს, მიმდებარე ტერიტორიაზე ახალი ხიდი 2026 წელს გაიხსნება. ეს არის საერთაშორისო მნიშვნელობის მაგისტრალი, შესაბამისად, აქ შეუფერხებელი მოძრაობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. დღევანდელი მდგომარეობით პერიოდულად არსებულ ხიდზე ტარდება ხოლმე რეაბილიტაცია საჭიროებიდან გამომდინარე, რაც მცირე შეფერხებაც კი ამ თვალსაზრისით იწვევს საკმაოდ სერიოზულ სატრანსპორტო კოლაფს, ამიტომ ჩვენს მიერ იქნა ზუსტად ეს გადაწყვეტილება მიღებული. ხიდის საერთო სიგრძე 208 მეტრი არის, რომელიც პერსპექტივაში სამზოლიან პერსპექტივაში აშენდება, რაც უზრუნველყოფს სამომავლოდ თბილისი ნატახტარის მიმართულებით განვითარების კუთხით დააკმაყოფილებს იმ არსებულ ინტენსივობას. უკვე დასასრულს უახლოვდება ახალი ხიდის მშენებლობა ქალაქ მცხეთაში. 1926 წელს აშენებული ძველი ხიდი ქალაქის სატრანსპორტო მოთხოვნებს ვეღარ უზრუნველყოფდა. ახალი ხიდი მცხეთის როგორც ისტორიული ქალაქის არქიტექტურასთან სრულ თანხვედრაშია. ამ ლოკაციაზე არის სამი ხიდის კომბინაცია. ერთი, რომელიც ეხლა სრულდება, რომელიც შენებლობა ეხლა სრულდება, ანუ დავარქვათ მას ახალი ხიდი, მეორე აქამდე არსებული, რომელიც შემდგომ მხოლოდ საფეხმავლოდ იქნება გამოყენებული, ეს არის ძველი ხიდი და აქედან 100 მეტრში არის წყალქვეშ-პოპი, ეგრეთ წოდებული პომპეოსის ხიდი, მოგთა ხიდი, რომელიც რამოდენიმე საუკუნეს ითვლის. ისე რომ მე ვფიქრობ, ტურისტული თვალსაზრისითაც ამ კომბინაციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ინფრასტრუქტურის განახლება ახალ ეტაპზე გადადის გუდაურში, ზამთრის კურორტზე აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებმა არსებული გამოწვევები შეაფასეს. ჩვენ ადგილზე მოვინახულეთ ყველა ის ადგილი და ლოკაცია, რომელიც ადგილზე შეფასდა, რომელიც საჭიროებს გაუმჯობესებას. პრემიერ-მინისტრს წარვუდგენთ გეგმას, რომლის ფარგლებშიც დარწმუნებულები ვართ, რომ მომდევნო ზამთრის ტურისტულ სეზონს ჩვენი ქვეყანა დახვდება გაუმჯობესებული საგზაო და სხვა მათ შორის მთის ინფრასტრუქტურით. მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელება აქტიურად მიმდინარეობს. მიზანი სტრატეგიულ მიმართულებებზე თანამედროვე უსაფრთხო და გამართული ინფრასტრუქტურის შექმნაა.